ცხელზაფხულში თვალოთში დარჩენილი თბილისელები პარტებსა და სტუერებს აფარებენ თავს. ბოლო ორი წლის მანძილზე თბილისის მერიას ხუთი დასასვენებელი პარტის რეაბილიტაცია ჰქონდა დაგეგმილი. აქედან მხოლოდ ერთი მზიურის პროექტი განხორციელდა. პარტის პარტი თბილისის რეკრეაციულ ზონებს შორის ერთ-ერთი უდიდესია თვალოთის მერიაში. ვერ აკონკრეტებენ, როდის დაიწყება პარტის მოძველებული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ასეთ ამინში ვაკის პარკში ყოველთვის ხალხმრავლობა. ინფრასტრუქტურის სიმწირეს უჩივიან, მაგრამ ივლისის მცხუნვარემზეს მაინც აკაფარებენ თავს. მე რამდენადაც ვიცი, ჩვენ დღევანდელ ხელისუფლებას უნდა დაეწყო წელს, მე მგონი მაისში უნდა დაეწყოთ ამისი, ასე იგი, კეთილმოწყობა მთელი პარკის. რატომღაც არ დაიწყეს, რა ხდება ეს გასარკვევია. პირველი რას არასასიამოვნო არის აქ, აი ეს თვითონ ეს ტერიტორიაზე ეს რო არის, რა ქვია, მოფენილი, ხო? ქარის დროს პერიოდზე ძალიან დიდი მტვერია და დიდ დისკომფორტს იწვევს. პარკის ხშირი სტუმარი და გულშემატკივარი ერეკლე ურუშაძე მრავალწლოვან ნარგავებში ბოლო დროს გავრცელებულ სოკოვან დაავადებაზეც საუბრობს, რაც პარკის სიმწვანე სერიოზულ საფრთხეს უქმნის. ბაკის პარკში მძიმე მდგომარეობაა სხვადასხვა თვალსაზრისით. თვითონ ხელმცენარეების მდგომარეობა ნახავთ და თუ მიხვალთ აშკარაა, რომ ძალიან ბევრი დაავადებული ხე არის, გამხმარი და არ ექცევა როგორც სათანადო ყურადღება. პარკის ინფრასტრუქტურა არის მძიმე მდგომარეობაში და რაც თავია გაურკვეველია, ვისწავლება ამჟამად პარკის მენეჯმენტი მისი მოვლა. ბაკის პარკის რეაბილიტაციის პროექტი თბილისის მერიის ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახურში 2011 წლიდან თაროზედევს. სამსახურში აცხადებენ, რომ პროექტი ძვირია და განხორციელება მხოლოდ ეტაპობრივად მოხერხდება. თუმცა ვერ ამბობენ კონკრეტულად როდის დაიწყება პირველი ეტაპი. ნაწილი ამ სამუშაოების წასაც ჩატარდება, რაც მოიცავს თქვათ დაზენებული თქვათ ინფრასტრუქტურის აღდგენას, ანუ თქვათ კამების, ურნების და ასე შემდეგ. პარკის სრული რეაბილიტაცია იმაზეა დამოკიდებული, გამოინახება თუ არა საჭირო თანხა თბილისის 2013 წლის ბიუჯეტში. ბაკის პარკი 1946 წელს დაარსდა. თავიდან მისი ფართობი 200 ჰექტარს შეადგენდა.